მოგესალმებით, ტია ჯიზე. 66 წლის შეროს ტოვნი კვლავ მშვენიერ ფორმაში ამსახიობმა გააცოცხლა თავისი საკულტო სცენა ფილმიდან ძირითადი ინსტინქტი. ეს სცენა იმ დროისთვის საკამათო იყო და კრიტიკოსების უარყოფითი შეფასებაც დაიმსახურა. თავად სტოუნს კი დიდი პოპულარობა მოუტანა. მემუარში ორჯერ ცხოვრების სილამაზე შერონი ამტკიცებდა, რომ ტყუილის მსხვერპლი გახდა. რეჟისორმა პირობა მისცა, რომ გადაღებისას კამერა მის სახეზე იქნებოდა ფოკუსირებული და ფეხები კადრში არ გამოჩნდებოდა. ძირითადი ინსტინქტი ეკრანებზე 1992 წელს გამოვიდა. შერონ სტოუნი სექსუალური მკვლელის კეტრინ ტრამელის როლს ასრულებდა. ფილმში მას პარტნიორობას ოსკაროსანი მსახიობი მაიკლ დუგლასი უწევდა. 53 წლის ასაკში იძულებული გახდა კარიერაში პაუზა აეღო. 2001 წელს შერონმა ინსულტი გადაიტანა, რის გამოც იგი საავადმყოფოში 9 დღე დარჩა. საბედნიეროდ ექიმებმა ჰოლივუდის ვარსკვლავის გადარჩენა მოახერხეს. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.